ყოველწლიურად ჩვენ აღვნიშნავთ ქალბატონ ციცინოს დაბადების თარიღს 17 აპრილს. გაზაფხულზე დაბადებულს ნამდვილად გაზაფხულივით უყვარდა სიცოცხლე. გაზაფხულზე ხო სიცოცხლე იყვიძებს და აი ასეთი გახლდათ ქალბატონი ციცინო. აი როგორც გაზაფხული ისე ყვაოდა ფიზიკურათაც და სულიერათაც. ძალიან კარგი ადამიანი იყო და მოსწავლეებს თავის მოსწავლეებს ზრდიდა სამშობლოს სიყვარულში, საქართველოს სიყვარულში. სადღეგრძელოებსაც კი ასწავლიდა საქართველოს გარშემო. ისეთი კარგი პიროვნება იყო, ყველაზე თანგადაყოლილი და დასაფასებელი შვილი. ათეული წლების მანძილზე ციცინო პედაგოგიურ მოღვაწეობას ეწეოდა, ის მუშაობდა ხაშურის სხვადასხვა სკოლაში, ბოლოს საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე ხცისის საჯარო სკოლაში დირექტორად, სასწავლო ნაწილის გამგედ. და აი ამ პერიოდში, როდესაც ციცინო ჩართული იყო მთლიანად აი თავის პედაგოგიურ საქმიანობაში, ამავდროულად ის არ ტოვებდა საზოგადოებრივ საქმიანობას. ის ხო რაიონის საზოგადოებრივი ცხოვრების ერთ-ერთი აქტიური და შეიძლება ითქვას პირველი, ასე ვთქვათ, ყოველთვის ადამიანი, რომელიც სათავეში იდგა ყოველთვის რაღაცა განსაკუთრებული ღონისძიებების ჩატარების დროს. ძალიან ეროვნული ადამიანი იყო, შესანიშნავი პიროვნება, არაჩვეულებრივი პოეტი სხვათა შორის. მთელ თავის პიროვნულ ღირსებებს ციცინო თავის, ასე ვთქვათ, თავის ლექსებში ავლენდა. აი ეს ლექსები, ვისაც უნდა რომ მის პიროვნებას გაეცნოს, უნდა წაიკითხოს. დაუკვირდეს და მაშინ შესანიშნავი პორტრეტი შეიქმნება ამ მშვენიერ პოეტ კალზე. ერთდროულად რომ მასში იყო პედაგოგიური მისწრაფება, უნარი, ბავშვის უდიდესი სიყვარული. ძალიან დიდი სიმწონე.